დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მაკო და კოტე, მინდა გითხრათ, რომ ახალ წლამდე ძალიან ცოტა დრო დარჩა. შესაბამისად, რაც შეიძლება მეტი კალორია უნდა დავწვათ, რომ უკვე დამწვარი კალორიებით შევხვდეთ მას და ნაკლები ზიანი მოგვაყენოს ბევრმა გოზინაყმა, ჩურჩხელამ, საცივმა და ასე შემდეგ. ეხა დავიწყეთ ვარჯიში და პირველ რიგში უნდა გავხურდეთ, რადგან დღეს ვაპირებთ, რომ 1000 კალორია დავწვათ თქვენთან ერთად, 1000 რა თქმა უნდა ბრჭყალებში. Ამიტომ ვიწყებ ისრის სახსრობის გახურებით. დავატრიალოთ მარჯვნივ და მარცხნივ თავი, იმისთვის რომ ავირიდოთ ყველანაირი ტრავმა, რომელიც ვარჯიშის დროს შეიძლება მივიღოთ. კლავებიც, რა თქმა უნდა, კლავები, მხრები. უცებ-უცებ გახურდეთ და დავიწყოთ ძირითადი ვარჯიშები. რაც მთავარია, მიზნად გვაქვს, რომ 9 წელიწადში, ანუ 2015 წლის ზაფხულში ვიყოთ ძალიან მაგარ ფორმაში, გავახუროთ წელიც, ფრესის კუნთები. ახლა მუხლებზე გადავიდეთ და ნელ-ნელა ქვემოთ ჩავდივართ, კოჭებსაც გავახურებ და დავიწყებთ ჩაბუქნებით და ჩაჯდომებით ვარჯიშს. კოჭები გავახუროთ. Моглед მე უკვე მზად ვარ, იმედია თქვენ შესაბამისად განეცხოთ და მოემზადოთ, გაჩვენეთ კომფორტულად და დავიწყოთ ბუქნი. პირველ რიგში ვასწორებ ხერხემალს, ვისუნთქავთ პრეს, რა თქმა უნდა, ხერხემლის კეშე ვისუნთქავთ კარგად და ჩავჯდეთ. შეგიძლიათ ნებისმიერი ტრაექტორიით მიმართოთ თქვენი ხელი, მთავარია მოძრაობა იყოს დინამიური და კარგად იგრძნოთ, როგორ არის დაჭიმული თქვენი საჯდომის კუნთები, რომ რეალურად არ დავკარგოთ არც ერთი წუთი, უშედეგოდ. ბოლომდე რაც შეიძლება ღრმად ჩაჯექით და ნუგაჭიმავთ ამოსვლისას მუხლებს. გავაკეთოთ მინიმუმ 15-15 ჩასვლა. ახლა ოდნავ შევხვდეთ, როცა ზემოთ ამოვალთ. არ არის საჭირო ძალიან, უბრალოდ მსუბუქი ნახტომი გავაკეთოთ. არიჩქაროთ და მაქსიმალურად შეიგრძენით ყველა ის კუნთი, რაც იტვირთება ამ შემთხვევაში. ახლა ცოტა პრესით ჩავრთოთ და მუხლის ზემოთ ამოტანით გავაკეთოთ ნახტომები. Გავაკეთოთ ესეც 30 წამის განმავლობაში და რამდენიმე წუთში მე ისევ შემოგიერთდებით დროებით. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე და ჩემი ნაძვისხე ტონუსში ვართ და ვიწყებთ ვარჯიშს, ასე რომ წინ დიდი მანძილი გჭირდებათ ახლა ვარჯიშისთვის. გვაქვს წინ ბუქნი, ვტვირთავთ მთელ ჩვენს ფეხს და ამყევით ერთად გავაკეთოთ ეს ვარჯიში. დაიწყე პატარა, მიდი. 1 2 3 და 4. ვბრუნდებით უკან, იგივე მიმართულებით. 1 2 3 და 4. მოდით ახლა იგივე მეორე ფეხით გავაკეთოთ. 1 2 3. ახაც რა თქმა უნდა იტვირთება დუნდულები. ბრუნდები ისევ უკან, ზიგზაგურად. 3 და 4. ჩავდგეთ. ახლა გავაკეთოთ რამდენიმე ბუქნი, ანუ 15 მინიმუმ. თუმცა შეიძლება გავაკეთოთ 10 ჩვეულებრივი ბუქნი და 10-იც ნახტომით. დღეს მაქსიმალურად ვამუშავებთ საჯდომის კუნთებს. ახლა ნახტომი. რამდენიმე ჩემი ერთგული მაყურებლისგან გავიგე, რომ უკვე ძალიან კარგი შედეგები აქვს.
რაც შეეხება ფეხების და საჯდომის ზონას, ასე რომ ამყევი და არ დაიზაროთ, დღეში 10 წუთი არაფერს არ გიზავთ, არც დიდ დროს წაგართმევთ და რა თქმა უნდა თქვენ შედეგს მიიღებთ, რაც აუცილებლად გჭირდებათ. გავაკეთოთ წინ ბუკნი. როგორც უკვე გითხარით, დღეს ვაკეთებ ფეხების და საჯდომის კუნთების ვარჯიშებს. კარგად ჩაიბუქნეთ, 90 გრადუსზე გააკეთეთ წინამუხლით და იგრძენით დაჭიმულობა საჯდომის არეალში. წარმოვიდგინეთ, რომ ხელში გვიჭირავს სახტომი, სახტუნელა და ფსუბუქა ტახტით. ეს არის კარდიო ვარჯიში, რომლის მეშვეობითაც ჩქარდება ჩვენი სისხლის მოძრაობა, უფრო კარგად მიეწოდება ჩვენ სხეულს და ორგანიზმს კუნთებში სისხლი და უფრო მალე ვწვავთ კალორიებს. გააგრძელეთ ხტუნვა, გაქვთ სახტუნელად, მის გარეშე არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია არ მოდუნდეთ და არ მოეშვათ ვარჯიშს. მე დროებით გევშვიდობებით და რამდენიმე წუთში ისევ დაბრუნდები. დილავშიდებისა კიდევ ერთხელ შემოგიერთდით. ძალიან ხალისიანი გათამაშება გქონდა, როგორც ხედავთ, ერთგული მაყურებელი მყავს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემთან ერთადაც ვარჯიშობს ხოლმე და ფორმაშია, იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანი იყო და ნუ მოკლედ ჩვენი საამაყო მაყურებელი. ეხლა გავაგრძელოთ დღევანდელი ვარჯიში. დღეს მთელ სხეულს კი არა და წელს ქვემოთ ნაწილს ვავარჯიშებთ, ანუ ფეხებს და საჯდომის კუნთებს, ასე რომ დავიწყებ თქვენთან ერთად ვარჯიშს, მოემზადეთ, ჩავიბუქნოთ, გავხურდეთ და შემდეგ გადავიდეთ სხვა მოძრაობებზე. ასე ბუკნი და ავიწიოთ. კარგად დააკვირდით, რომ თქვენი საჯდომი დაჭიმული იყოს და აუცილებლად დაარტყას ზუსტად იმ წერტილში, რომელიც ჩვენ გვჭირდება. შეგვიძლია ტემპს ოდნავ მოუმატოთ. წინეს ახალწოთ მემზადებით, რომ რაც შეიძლება ბევრი კალორია დავწვათ, რომ შემდეგ მივიღებთ რა თქმა უნდა გოზინახს, საცივს, ჩურჩხელებს, ასე შემდეგ ყველანაირ დესერტ და ამისათვის რომ მინუს კალორიებში ვიყოთ, ძალიან კარგი იქნება. გადავიდეთ შემდეგ მოძრაობაზე, რომელიც არც თუ ისე უმნიშვნელოა ჩვენი ფეხის უკანა ნაწილისთვის და ამჯერად ბუქნით გავაკეთოთ წინ ჩაჯდომები. სამჯერ ჩავიბუქნოთ და 12-12 ორივე ფეხზე საკმარისი იქნება. დავტვირთოთ ჩვენი ფეხები, საჯდომი და ახლა ხტომები გავაკეთოთ. როგორც უკვე გითხარით, შეგიძლიათ სახტუნელა გამოიყენოთ, შეგიძლიათ საერთოდ არ გამოიყენოთ, ის მთავარია ის მოძრაობა გაკეთდეს, რომელიც სახტუნელოს მეშვეობით კეთდება. ამ შემთხვევაში ალბათ კარგად იგრძნობთ, რომ მუშაობს მთელი ჩვენი სხეული, პრესი, ზურგი, ფეხები, საჯდომი და ყველა კუნთი. ცალფეხზე ხტუნავთ. 30-30 წამი არა ჩვეულებრივი იქნება კარგი შედეგისთვის ყოველდღარ. მოდი, დაკოტა, შემომიერთეთ, იხტუნავთ სახტუნელოს გარეშე. მოდი, კოტე, დინას ახალწლო ხტუნო გავაკეთეთ. მერამდე მე. ხელოდები. მოდი, აი ამას მოგცემ სანდრა. არა, კოტე, არაფერი. ამიში ვარჯიში. მოდი, ჩქარა ჩემ. აი, არა, გაქ არაფერი და ამით ეს ვაის ვატრიალოს. მოდი. მოდი სანდრა. ეს ხტუნა. გადამყან. მოდი, ჰანტელი, ჩემ ბიჭი ხარ? ძლიერი, წესით, რა ვიცი. და ჩაიბუქნი თვითონ და ჰანტელი. ჩავი, რა ვქნა? ჩაიბუქნი. ხო. დავიდა 1 2 3. ვაჰ.
აბა თქვი როგორია? გადასაღები. თან ისაუბრე აბა. საახალწლო. თან ახსენი რასაკეთებ, თან კარგად ისუნთქეს სწორად. ეს არის ბუხნი განტელთან ერთად, საახალწლო ვარჯიშები აყენებს ფიფქივისთან. განტელთან და ნაძისხესთან. ფიფქივისთან. აუ. აბა როგორ გზნობ თავს? გაასწორე ზურგი? ხა შეიძლება ზურგს ვერ ვასწორე ბავშვებიდან და შე რო ზურგი გამისწორო, ეხა შეიძლება. სერიოზული ტრავმა მივიღოთ, ხო? კარგია, კარგია. მაშინ ახლა ის გავაკეთე ჩემთან ერთად. აწია ხელები ხანდახან. ხელები ვაწია, ხამარი გამომიშტა. წავა. არა, უშავს, არა, მომაზე ხამარი გეს. კი ბატონო, მაშინ მე ვაგზელებ ხტუნოს. 1. ეს არის უხილავი, რა ქვია, ლახტი? თუ რა ქვია? უხილავი ია. ოპა, ორჯე. იახტი. სამჯე. მოკლედ დღეს ძალიან მაგარ განწყობაზე. ოპა, ეს ის გემშილებებით, მე კოდე და ჩემი თეთრი უმომეს ის ნაცისტი. ბატონო, დიდი მადლობა მეგობრებო, მადლობა. მაყურებელს მინდა უთხრა ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურებენ, აუცილებლად ივარჯიშოთ, არ დაკარგოთ არც ერთი წამი საკუთარი თავისთვის. სილამაზე მსხვერპლს არ მოითხოვს, ის უბრალოდ ბევრ ვარჯიშს მოითხოვს. ასე რომ დროებით გემშილებებით, კარგად.